კონსენსუსი, როდესაც ხდებოდა შიდა ელიტებს შორის, იგივე ელგორის და ბუშის შემთხვევა, ეს იყო მაშინ, როდესაც ამერიკის ჰეგემონია იყო და რეალურად იქ შიდა პოლიტიკური გარჩევები მაინც ძალიან ვიწრო ჭრილში განიხილებოდა. დღეს ამერიკას მორღვეული აქვს ჰეგემონის სტატუსი და შესაბამისად იქ გარკვეული ვინ მოვა და ვინ რას იზავს არის უკვე სხვა ხარისხის და სხვა გრადუსში აყვანილი. კერძოდ რა, ამერიკას, ანუ საერთოდ პლანეტისთვის ყველაზე ოპტიმალური იქნება, რომ ამერიკაში მოვიდეს ელიტა, რომელიც მიხვდება, რომ ამერიკა აღარ არის ჰეგემონი და მულტიპოლარულ სამყაროსთან ამერიკის პოლიტიკური სისტემის ადაპტაციას შეძლებს. რამდენად ტრამპი ცხადია ასეთი უფრო არის ვიდრე დემოკრატების კანდიდატი ბაიდენი, თუმცა შეიძლება ვთქვათ, რომ თლათ არ არის, მაგრამ ნუ რაღაც აზრით არის, იმიტომ რომ ის ვთქვათ ჩინეთთან სავაჭრომების ინიციატორია და ასე შემდეგ, ხო? რეალურად ამერიკამ დაკარგა ეს ჰეგემონის სტატუსი, ჩვენ პატარა ექსკურსი რო გავაკეთოთ თანდათანობით, ხო? როდესაც ჩინეთმა დაიწყო ჯერ კომუნისტების დროს, კომუნისტური პარტიის პირველ წლებში ინდუსტრიალიზაცია, შემდეგ დენ სიაოპინის დროს უკვე თავისუფალი ბაზრის შემოტანა იმ თქვა კომუნისტურ სისტემაში და ამან მოიტანა რეალურად ის, რომ საბჭოთა ასე თქვა ეს შერეული სისტემა ჩინეთი აღმოჩნდა ბევრად ეფექტური, ვიდრე არის თქვა ან ცალსახად კომუნისტური, ან ცალსახად საბაზრო ეკონომიკა. შესაბამისად ეს აისახა უკვე გეოპოლიტიკაზე და რასაც ხედავთ არის ცალსახად ჩინეთის აღზევება, არის დასავლური კაპიტალიზმის კრიზისი, ხო? მთელი ეს ომები, იგივე უკრაინის ჩვენ წინა გადაცემაშიც თქვით, ხო, ერთ-ერთმა დეპუტატმა ლინდსე გრეიმმა თუ კონგრესმენმა უკაცრავად თქვა, რომ იქ არის 10-12 ტრილიონის რესურსი, რომელიც რატომ დავწეთ პუტინს, ხო? და შესაბამისად აქ არის რესურსების ბრძოლა, დასავლეთი იყო ექსპანსიონისტური ბუნების იყო დასავლური კაპიტალიზმი და მას აღარ აქვს ახლა ეს ექსპანსიის შესაძლებლობა, რადგან აღმოსავლეთიდან დიდი გეოპოლიტიკური გიგანტმა გაიღვიძა და შესაბამისად ის მოდუს ვივენდი რაც იყო მისი, ანუ ექსპანსია, კოლონიებიდან ასე თქვა დოლარის აღება, ეს აღარ მუშაობს და შესაბამისად ხედავთ ამ კრიზისებს და ამიტომაც არის რთული შიდა მორიგებაც მათ შორის ამ ელიტების შიგნით, როგორც არის ამ შემთხვევაში დღეს ტრამპი და ბაიდენი.